მოგესალმებით World Class-იდან. დღეს ჩვენ გვექნება Body Balance-ი ელეონორა ხონელიძესთან ერთად და თქვენ უნდა შემოგვიერთდეთ აუცილებლად სახლის პირობებში, თქვენ დაგჭირდებათ მხოლოდ მეთი ან შეგიძლიათ ივარჯიშოთ ხალიჩაზე. მოგესალმები ელეონორა. მოგესალმები ქეთი, როგორ ხარ? კარგად, მადლობა. მზადდა რომ გავაკეთო შენთან ერთად Body Balance-ი. ოკეი, Body Balance-ი არის ვარჯიშები, აუხსნათ მაყურებელს. ეს არის იოგა, ტაი ჩი, პილატესი ერთად გაერთიანებული, ძალიან კარგია ჯანმრთელობა. მოდი, დავიწყოთ სისმისალმებით და ვწგეთ გასაწყისში, მეტის გასაწყისში. შევისუნთქოთ. კი ბატონო. შევისუნთქოთ. და ამოსუნთქვისას ჩავიდეთ ქვემოთ თეზო უკან. ჩავიდეთ, მუხლები მომხარეთ, ხელები დავდეთ იატაკზე, ერთი ფეხი უკან, გავშალეთ გული, ხრები შევყარით, შემდეგ მეორე ფეხიც უკან, გადავდივართ პოზიცია down dog, თეზო არის აზ მაღლა, მუხლებს ჩავაწვეთ ქვემოთ, თეზოს მაღლა. შემდეგ მივდივართ წინ დამრგვალებული ზურგით, ტალღისებურად და სწორდებით ერთ ხაზზე. კარგი. ცდილობთ ახლა ჩავიდეთ ქვემოთ სწორი ტანით. იდაყვები უკანირი? იდაყვები შეკით. ჩავდივართ. თლიანი ტანი დაჭიმული და ამომდივართ მოძრაობა up dog. შეგვიძლიათ ერთები დავდოთ, თითები. არ ჩავსდიქოთ ძალიან ტანი, გული გავშალოთ. ამომდივართ ისო მოძრაობა down dog, თეზო მაღლა. ერთები, თითები დავდეთ. ზურგი გავასწორეთ, ქუსლებს ჩავაწექით ქვემოთ. შემდეგ ერთი ნაბიჯი წინ, მარჯვენა ფეხი წინ. კარგია. და ვაკეთებ მოძრაობა twist-ი. ერთი ხელი ქვემოთ, მეორე ხელი მარჯვენა. გავშალეთ. და ვაფიქსირებთ, მუხლი არის ქუსლის ზემოთ, ზუსტად ერთ ხაზზე და თეზოც არ გაგვექცეს, იყოს სწორად შუაში. კარგია. ფრთხილად ჩამოწიოთ ხელი, მეორე ფეხი მივადგათ. თავი ქვემოთ და მოუდუნდეთ. შევისუნთქეთ და ამოვისუნთქეთ. კარგი. იგივე მოძრაობა შეგვიძლია გავიმეოროთ მეორე ფეხსაც. კარგი. ეს არის ერთგვარი სხეულის გაღვიძება, ხო? კი. ეს არის თან გახურება, მუშაობს აქ პრესი, მუშაობს ზურგი, მუშაობს ფეხები, ყველაფერი კი. ახლა გადავიდეთ, ესე ვთქვათ, standing strong, ანუ მყარი დგომა, კუნთების გამაგრება და გავშალოთ ნაბიჯი. მარჯვენა ფეხი შევატრიალოთ. დია გვერდით. ერთი ფეხი იყურება წინ, მეორე ფეხი იყურება გვერდით. ხილად. თეზო იყურება შუაში. თუ გვიჭირს თეზოს გასწორება, მაშინ ოდნავ ფეხი წინ გავწიოთ. წინ ამხდეგ შემთხვევაში ერთ ხაზზე. ხელებით ავწიეთ მაღლა, მუხლს ჩავაწექით, ხრები შევკარით, გული გავშალეთ. კარგია. მოხვიოთ მარცხენა ხელი უკნიდან ტანს და გადავდივართ extended warrior. ეს არის მოძრაობა ესეთი. ცდილობ ფეხი, ტანი და ხელი იყოს ერთ ხაზზე. სად უნდა ვიყურო? შეგიძლია იყურო წინ, შეგიძლია იყურო გვერდით. გადავდივართ მოძრაობა sun warrior, იგივე პოზიციაში ხრჩებით, მაგრამ ვიხრებით უკან. ვიყურებით მაღლა ან გვერდით. ხელი ზემოთ, თითქოს დიაგონალურად ცდილობთ რაღაცას მოვეჭიდოთ და გაშალეთ გული. ისევ გადავდივართ extended warrior მოძრაობა. შევცვალოთ ხელი reaching warrior და ჩავაწვეთ თეზოს ქვემ. ელეონორა, მუხლს შემიძლია ხო დავეყრდნო? კი, ოდნავ შეგიძლია დაიყრდნო. შეგიძლია ხელი დადოთ ქვემოთ და უფრო მეტად გადაიცვით. გავსწორდეთ warrior 1. ხრები შუაში, თეზო შუაში. და ამოვისუნთქეთ. ძალიან კარგია, ძალიან კარგია. გავაღვიძე კიდევაც ხელი. იგივე მოძრაობა გავაკეთოთ მეორე მხარესაც, აუცილებლად რომ ბალანსი დაგვეცოს. ხო, ეს უნდა დავიმახსოვროთ, ყველაფერს დაკეთებ ორივე მხარეს თანაბრად. ელეონორა, ძალიან დიდი მადლობა ესეთ საინტერესო გახურებისთვის. ბოდი ბალანსი გავაკეთეთ ელეონორასთან ერთად და გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით უკვე მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.